ქართული ოცნების ყრილობა სხვა უყურე რო გააკეთეს რა იყო რა. მე ბოლომდე გითხრა არ მიყურებია, მაგრამ როგორც კი ერთ პატარა ფრაგმენტ შევხედე თვალი და შევხედე ყველაზე მეტად რა მეთქინა იცი, აფილირება საზოგადოებისთვის საყვარელი ადამიანების, სპორტსმენების, ქართული ოცნებისთვის მნიშვნელობა არ აქვს, მაგალითად შენ საყვარელი სპორტსმენი ხარ თუ ცნობადი მეტრაკე. თავარია შენ იყო პერსონა შენ სოციუმში, რომელიც გამოადგება პარტიას რა. ქართულ ოცნებას არ გააჩნია იდეა, ქართულ ოცნებას არ გააჩნია ღირსება, ქართულ ოცნებას არ გააჩნია პოსტულატი იმისთვის, რომ რაღაცა დონეზე ნიშაზე დადგეს, გამიგე? ძალიან მარტივ რაღაცას გეტყვი. მე ამას წინად კრიტიკული პოსტი დავდევი და ლაშა ტალახაძე მართლა იცი რა არის, წარმატებებს უსურვებ ლაშას საქართველოს სახელით და გამიხარდება, აი ქვის კემპირი მიქნია. თუ ერთი ჩვენ სამშობლოს ვინმე ასახელებს, ვიჩო ამაზე დიდი სიკეთე რა იქნება და ამაზე დიდი წარმატება რა იქნება, მაგრამ როდესაც წარმატებული სპორტსმენი ხდები ქართული ოცნების რიგითი მხარდამჭერი, იმიტო კი არა რომ პოლიტიკური აზრი გაგაჩნია, არამედ იმიტომ რომ დღეს პარტიამ ეს შემოგტავაზა, რომ შენ გქონდეს ხოდი გახსნილი, ეგა გულისადგენი რა. ნებისმიერ სპორტსმენს არა აქვს ვალდებულება მივიდეს და ამათ პოლიტიკურ ტრაპეში მონაწილეობა მიიღოს, მაგრამ ეს გახადეს აბეზალუკა. და კაცი რომელიც იძახის რომ მორწმუნეა, იძახის რომ ესეთია, ისეთი ტალახაძეზე ვამბობ, აღმოჩნდა ამ ყრილობაზე ცნობილი მეტრაკის გვერდით, ალიკო ბერგერის გვერდით. ბუნებრივია ბჭო, დაისმება ეს შეკითხვები, მაგის დედავატირე რა, სათყო. სათო, მორწმუნე ადამიანები კიდე კაზინოებს არ უკეთებენ რეკლამას რა და გადახედა თავი ამ რეკლამას. აი გულახდილად გეტყვი ირაკლი, მე დეტალურად შემიძლია მაგ თემაზე მე არაერთხელ ვისაუბრე და ამას იმიტომ კი არ ვლაპარაკობ დღეს, რომ ლაშა ტალახაძეს მივაყენო ჩრდილი. არა, ამას იმიტომ ვლაპარაკობ, რომ როგორ შეიძლება ერისთვის ძვირფასი ადამიანები ასე გააუფერო რა. დატოვე ის ლაშა ტალახაძე ბიჭო იქ სადაც არის. დატოვე რას მოგიტან შენ ლაშა ტალახაძის მიკერება პოლიტიკურ იმაში რგოლში. აი კაცურად მითხა, ხო არაფერს არ მიცემდა ქართულ ოცნებას ახლა იმას, რომ ლაშა ტალახაძე არ მისულიყო მაგათ პოლიტიკო არ დაევალდებულებიათ. მაგას რო კითხო შეიძლება თავისინებით მივიდა იქ, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით როგორ ხდება ეს მიუნხენის მეთოდით ხალხის დავერბოკება და აფილირება მერე საკუთარ პოლიტიკურ ტანში. არა, ქართულმა ოცნებამ ამას ხელი მოაწერა. ქართულმა ოცნებამ ეს იკადრა და რაკნა იცი, იქ ბევრი გახრწნილი ადამიანი იყო რა და დარწმუნებული ვარ, რომ ლაშა ტალახაძე ყველაზე სუფთა ადამიანი იყო, უბრალოდ თავისი სიბრიყვით მოუვიდა ეს. და იცი კიდე რითი მოუვიდა. მე გავაკრიტიკე რატო იცი, როდესაც ადამიანი შეიძლება გახდეს მსოფლიო ჩემპიონი, როდესაც იცი შენი დისციპლინა, როდესაც იცი სპორტული გეგმის მიხედვით როგორ მიხვიდეს სიმაღლეზე, უნდა აიღო მაშინ პასუხისმგებლობა იმ ადამიანების მიმართ, ვინც 200 ლარი მიცა პენსიონერებს, გამიგე? და 10000 ლარი თვითონ დაინიშნა პარლამენტში. და ვიცი რომ ეს ამტკივნეულია, როცა მე მისი მიმართულებით ვლაპარაკობ, მაგრამ როცა ამას ვლაპარაკობ, ეს არ ეხება მარტო ტალახაძეს რა. იცი რა უდგათ, მთელი რიგი უდგათ. არ ვიცი ახლა შენ წაგიკითხია თუ არ წაგიკითხია ჯორჯ ორველის პოლიტიკური საგა ესეთი ბესტსელერი რა 1984. გესმის? ო, მესმის. ო, აი იქ არის აღწერილი, ხო, აი შენ ყოჩაღ მაქაგა